დარჩა, გიორგი და გიორგი, 2G არის ჩვენთან ერთად. შევიწროვდით, თუმცა მთავარია რომ ერთად ვართ და მეგობრობა ყოველთვის გაიმარჯვებს. ანა, მიესალმე ხალხს. პრივეტ ხალხნო. ალექსი არის ჩვენი წამყვანი შუმახერი, კარგი ადამიანი და უბრალოდ კარგი კაცი. გამომხედე ანა. დარიანა, you see? We buy banana. ვიცი რა, ხოლმე მაიმუნი დავქრი. Wow, so beautiful. რას ფიქრობ, ანა? მეგობრებო, ეს არის სახლი და ეს არის სამზარეულო. და სამზარეულო თავისი ხედით. არ მოусმი. See you. I see you 24 of February. კარგად. Goodbye. რამდენი ვარ 12. ჩვენ უკვე გადავინაცვლეთ სამზარეულოში, ბიჭები მუშაობენ. ბიჭები მუშაობენ, გოგოები არაფერს არ აკეთებენ. კარგი, მარიამზე და ანაზე ვიტყვი. მე რა შოკში. მე მათ ემოციურად ვამხნევ. ეს ხომ იცი მისი საქმეა? ემოციურად ვამხნევ. ემოციურად გამხნევებ. დიანა, როგორც ხედავთ, კარგ მდგომარეობაშია. ყველა ლაიქი დაუწერეთ დიანას და უსვამთ გამოჯანმრთელება. ასევე ანას, ყველა დაუწერეთ ლაიქი, დაუწერეთ კომენტარებში გულები და უსვამთ გამოჯანმრთელება. ამაზე შევკეც. ამაზე მეტი დიდი გაქვი არ იყო. რა ვიცი, მაგრამ კიდევ ნონასთან მაგეთი შეიძლება. ნონა მას მოწერ. მოუკლავახნავენ. ნინო, მომისმინე შენ რომ იცლება შეგიძლია შეიძლება იყო. როგორ გრძნობ თავს ლერი? კარგად. ეფიცხები ბუხრის სიცხეს? არ მიშველა კამერის დაჭერა და ვლოგის გადაღება. ჯონსი წვავენ მწვადს. დაშვებით? მწვადს წვავთ. მომისმინე შენ რომ იცლება შეგიძლია. ვაკეთებ, წვავ, კარგად. მომისმინე შენ რომ იცლება ლერი ქიფე? დავჟეხით, დავცხადით, ვჭამთ და მეთქი სიდი. დაგიკავშირდებით მოგვიანებით. დრო დრო დროზე თქვენ მაშინ თქვენი დამალეთ. მეორე მას არა რამდენიმე დღეში ახალი წელია. ყველას თავისი სურვილია უსურვას რა მიგიწვას. და გვაჩნია ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ჩანაფიქრებს გაუმარჯოს. აი იმ კეთილ და გულწრფელ ჩანაფიქრებს. მით კალი გაქვს? აი ჩიკი ჩიკი მელანდება. აი ჩიკი დიანა მე ამ ჯიქით. ვიცხავ დიანა. მე ამ ჯიქით. აუ ლე ზურა ალექსანდრე აბაშიძეს გაუმარჯოს. დექი ფეხზე. ალექსის გაუმარჯოს. რა. ლამპაია ჩემ. ლამპაია. ამ ჯიქით შერგებას გაუმარჯოს, რამდენიმე საათით გაჩერებას გაუმარჯოს და ხვალ აუცილებლად გავაგრძელებთ და ვისაც ეძინება და ვინც უკვე დათვრა დაიცადოს რა ძალიან გთხოვთ, ნუ გვაწუხებს. სამყაროში ყველაზე მეტად მე ესმიო. კი ნუა გამეფებულა სამყაროში მალულად. სლიზური ტიტები წერენ გულს და ფარულად. მე ამაზე წინ ცხოვრებაში არავის არ ვალინებ ბრატ. გადავიდეთ. ეს არის ჩემი ეს არის მეორე დღე ჩვენი ბორჯომში ყოფნის. ყველა თითქმის არის პახმელიაზე. აი გიორგი და ანა თამაშობენ. ხუთზე. ჭამეს დოშირაკები, ცოტა სოსისი, კარტოფილი, დავდიეთ ჩაი. ვითამაშეთ ჯოკერი და ეხლა უკვე დროა იმისთვის, რომ ჩავიდეთ ბორჯომის ცენტრში და დავთვალიეროთ პარკი. ეხეთ ლაფად კაი თუ ისა? იქ რას აკეთებ? გზას? სწორ შვები ის. აი, ეს ადამიანია, ვინც გვთავაზობს გვეტვეინს და ვსინჯავთ. საიდან? ვტოვებთ ბორჯომის ცენტრალურ ისტორიულ პარკს. გადავიღეთ ფოტოები, გაითვალისწინეთ, ცუდი აზრია წინა ღამით 6 საათამდე არაყის დალევა, როცა მეორე დღეს გაქვს გეგმები, განსაკუთრებით სეირნობის და დათვალიერების გეგმები. არავის დიდად არ აქვს განწყობა არც ფოტოებისთვის, არც სეირნობისთვის, არც ამ სილამაზის დატკობისთვის. და ძალიან ცივა. რაც მე ესმილა. კი ნუა გამეფებულად სამყაროში მალულად ჟლიზური. შენ რო ცლება. შამპურზე ააშლა და გაატრია. ინო რა დღეშია. აჯიკა. საქართველო საძარი მეგობრებო, ჩვენ სიყვარულს დავმართ! ეს ჩვენი საბოლოო დღეა ბორჯომში, უკვე ავიბარდეთ, ჩავთვალ არის, ბიჭებმა ჩაალაგეს, გადავიღეთ ვიდეო, მერე გაჩვენებთ. ძალიან კარგად გავერთეთ, ძალიან კმაყოფილები ვართ და კარგ ნოტაზე დავასრულეთ. განსაკუთრებით დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე იყო the best, საუკეთესო. ეტა მაია მაშინა ხოჩიშ პიუშ და today პახმელიაზე მაია მაშინა და ჩუჩუ должნა რომ პიუშ და პახმელია გატო. სადაც ჩაიარე, სადაც ჩამოიარე, ყველგანია და ვარდია მოვიდა. ასე დასრულდა ჩვენი მგზავრობა. უკვე დროა მანქანაში ჩავუჯდათ ყველა ადამიანი. დავდივარ შენი დავყვევი, გოგო სხვას ნუ. გავიჭედეთ ქობულეთში და სავარაუდოდ 5 საათი ვერ დავბრუნდებით სახლში. ეს არის ყველაფერი იმის ბრალია, რომ გზები არ იწვრინება, სიმართლე რო ვთქვა და მობილიზაცია არ არის საკმარისი, მოკლედ. ერთობა, ძმობა, მეგობრობა. შენი მოფერება და ყელის მოვერება მაგიჟებს და ჭარგვინებს. მოზადნეა, მოზადნე, დავაი. და არა, მაგიდაც უკვე აზრი იყო. ისე იშლებოდა ფაქტი. გავამეორებთ ახლა ალექსის. მაგა დავუყრე უკვე. დაღლილი იყო 3 საათი მალე გავიდა. დავაი დიანა, დაუტიოთ ისტორიას კადრები. ერთი ორი სიტყვით. გაუმარჯოს, ბორჯომს. დიანა ხედა. მადლობა. მარი, შენ მაი მოგიწევს სულ მზად. კარგი. გიორგი. რამე სვანური სიტყვა დაგვიტოვე. აღვარ წყარი. ნიკა. ისტორიის კადრებს ვიღებ და ორი სიტყვა დაგვიტოვე რა. მშია, შენ შულს მშიერი იქნებ. ქალი ზათინა არ მოყავს. ამ ვიდეოს ვნახავთ 2030 წელში და ვნახოთ ნიკას ცოლი თუ ეყოლება. ვა, ჩემი. სურიკო, შენც გითხრა. ნიკა იმენა იმას გავ. შენ ბაღანა გეყოლება 30-ში, ვიცი. ორი. ლერი. და არც მე. ისტორიის კადრები. რა გინდა? სა იქნები 2030 წელს? საფლავში. ამინ იყოს. ნინო, შენ სა იქნები? მეუბნები მოვინახულებ ლერის საფლავს. ალექს. ალექს. და 2030 წლისთვის დაგვიტოვე რამე სიტყვები. ისტორიის კადრებს ვიღებ. კარგად იყავით, ჯანმრთელად იყავით. თუ ეს კადრი 2030 წლამდე შემორჩა, შვილო. ხო, მე ვფიცავ, რომ ჩემ შვილს გენადი არ ერქმევა. მე მინდა ვთქვა, 2030 წელს პირობას გაძლევთ ჩემს. კუთვნილ კოტეჯში ასასტუმროში ვიქნებით ჩვენ ყველა ერთად. ანა. Happy not today. რა გინდა რა? 2030 წლისთვის რამე სიტყვები გაგვატანე. 2030 წელს მე მინდა რომ უკვე უნივერსიტეტი დამთავრებული მქონდეს და კარგი მასწავლებელი ვიყო. ვაუ. ჩვენ ვიმყოფებით ბორჯომში. იმედია ხმა ისმის ამ ვიდეოში. აი თუ ხმას არ იწერს? კაი. და დარიანა არის იქ. და აქვს სიცხე. და 2030 წელში ვნახოთ სად იქნება დარიანა. ლუკა ჯარშია. ლუკა ჯარშია. 2030-ში ლუკა ჯარში იქნება. ნუციკომა არ წამოუვდა და რა ვიცი და საცხავ იქნებით. სიო ეს კადრი რა იქ გავთიშოთ დიანა? ერთ-ერთი მაგარი კადრია. ვებედრებით ყველას მინდა სალოცავს.